18 მარტს ტყიბულში იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. მათთან ერთად ამ დღეს ტყიბულის ადგილობრივი გარემოსდაცვითი სამოქმედო გეგმის მონიტორინგი და რეალიზაციის შესაძლებლობების შეფასება მოხდა. აღნიშნული გეგმა დაინტერესებულ მხარეთა აქტიური მონაწილეობით 12 თვიანი მუშაობის შედეგად შემუშავდა, რომელიც 115 ფართო მასშტაბიან ღონისძიებას მოიცავს და მისი განხორციელება სხვადასხვა დონორი ორგანიზაციების მიერ 2017 წლამდე ეტაპობრივად უნდა მოხდეს. გეგმის გაანალიზების შედეგად გამოიკვეთა, რომ ამ დრომდე გარკვეული ღონისძიებების შესრულება დაწყებულია, მათ შორისაა სუფთა წყლის სისტემის სარეაბილიტაციო სამუშაოები და ასევე მუნიციპალიტეტისთვის შეძენილი იქნა ერთი ერთეული კომბინირებული სახის ტექნიკა. შეხვედრაზე დაისახა ახალი გზებიც, რათა უფრო სწრაფად მოხდეს სამოქმედო გეგმის მიხედვით რიგი ღონისძიებების განხორციელება. ეს ეხება სასმელი წყლით უზრუნველყოფის საკითხებს, ხარისხენის სასმელი წყლით დინარის დაბინძურებას, ქალაქის დაბინძურებას, ნარჩენებით საწარმოო ნარჩენებით, საყოფაცხოვრებო ნარჩენებით და სხვა საკითხებს. ამდენად აქტუალურია დღესდღეობით აი ამ ღონისძიებების წინ წაწევა და მათი მონიტორინგის ჩატარება, რამდენად ხორციელდება ის ღონისძიებები, რომელიც დაგეგმილი იქნა დაინტერესებული მხარეების მიერ. დღევანდელი შეხვედრა ზუსტად ამ მიზანს ისახავს, რომ ჩვენ ვნახოთ რა მდგომარეობაა სამოქმედო გეგმის შესრულების მხრივ და დავსახოთ ის ღონისძიებები იმისთვის, რომ უფრო სწრაფად, უფრო რეალურად მოხდეს ამ ღონისძიებების განხორციელება თქვენს ქალაქში. ნაწილობრივ რაღაც ღონისძიებები განხორციელებულია, მაგალითად რაც შეეხება სუფთა სასმელ წყალს, მოსახლეობისათვისაც ცნობილია ალბათ, რომ მიმდინარეობს სასმელი წყლის ქსელის რეაბილიტაციის სამუშაოები, რომელიც ბოლომდე არ არის მიყვანილი, მაგრამ რამოდენიმე ქუჩაზე განხორციელდა მიდგაყვანილობის შეცვლა. ასევე განხორციელებულია ისეთ სამუშაოები, როგორც არის ტექნიკის შესყიდვა. ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა შეისყიდა ერთი ერთეული კომბინირებული სახის ტრაქტორი, რომელსაც შეუძლია როგორც გზის შეკეთებითი, ასევე მილგაყვანილობის შეკეთებისათვის საჭირო სამუშაოების შესრულება და არის სხვა ღონისძიებებიც კიდევ, რომელიც განხორციელებულია. ღონისძიებათა ეფექტურად განხორციელების მიზნით მსგავსი სახის შეხვედრების მოწყობა ტყიბულში კვლავ იგეგმება. პროექტი ჩვენს ქალაქში არასამთავრობო ორგანიზაციების იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრისა და ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდის მიერ განხორციელდა.